рубрикас წარმოგიდგენთ ფრანგული ფარმაცევტული კომპანია სერვიე. Алло, ექიმის კაბინეტია? ექიმო კითხო, როგორ მოიქცე? რაღაცის დაზუსტება მომართა. Мсхвили нацлавис кибо, ეს არის ავთვისებიანი სიმსივნე, რომელიც ვითარდება მსხვილი ნაწლავის ან სწორი ნაწლავის ლორწოვანი გარსის უჯრედებისგან. Ყველაზე ხშირად ეს დაავადება ვითარდება კეთილთვისებიანი პოლიპებისგან, რომელთა აღმოჩენა დროულად ვერ მოხერხდა. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკით, მსხვილი ნაწლავის კიბო მესამე ადგილზეა ონკოლოგიურ დაავადებათა სტრუქტურაში, თავისი სიხშირით. სიკვდილობით ის მეორე ადგილზეა. ყოველწლიურად 2 მილიონამდე ადამიანს უტკინდება აღნიშნული დიაგნოზი. Რაც შეეხება ქართულ სტატისტიკას, საქართველოში 700-მდე ახალი შემთხვევა რეგისტრირდება ყოველწლიურად. ქალებში ის არის მესამე ადგილზე ძუძუს კიბოსა და ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შემდგომ, მამაკაცებში ის არის მეოთხე ადგილზე ფილტვის კიბოს, პროსტატის კიბოს, შარდის ბუშტის ავთვისებიანი სიმსივნეების შემდეგ. Мсхвили ნაწლავის კიბო უფრო ხშირად გვხვდება მამაკაცებში. Ზოგადად ითვლება, რომ ყოველ 20 მამაკაცში ერთს და 35 ქალბატონში ერთს უვლინდება მსხვილი ნაწლავის კიბო. Რაც შეეხება ასაკის მიხედვით განაწილებას, პაციენტთა უმრავლესობა 60 წელს გადაცილებული ადამიანები ბრძანდებიან. იშვიათ შემთხვევაში შეიძლება დაავადება ასევე განვითარდეს 40-დან 60 წლამდე ასაკში და ძალზედ იშვიათია 40 წლამდე ასაკში. Симптомები ჩდება, როცა დაავადება იწყებს გავრცელებას. Თავდაპირველად ეს არის დისკომფორტი მუცლის ღრუში, ეს არის შებერილობის შეგრძნება, ფაღარათისა და შეკრულობის მონაცვლეობა, ცრუ დეფეკაციის მოთხოვნა, ჩვენ ამას ტენეზმებს ვეძახით. Ყველაზე ხშირი სიმპტომი მსხვილი ნაწლავის კიბოსი, ეს არის სისხლიანი განავალი, რომელიც ჩდება შედარებით მოგვიანებით სტადიაზე და მასაც შემდგომში ახლავს ისეთი გამოვლინებები, როგორიც არის სისუსტე, მუდმივი დაღლილობა, სიფერმკრთალე, ცოტა მოგვიანებით რკინა დეფიციტური ანემია და უკვე მოგვიანებით იწყება წონაში კლება. Риск ფაქტორები ჩვენ შეგვიძლია დავყოთ ორ კატეგორიად. Რისკები, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ და რისკები, რომლებიც არ შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ. Рискები, რომლებიც შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ, ეს არის თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება, ჭარბი წონა, არააქტიური ცხოვრების წესი, კვებითი თავისებურებები, კერძოდ ჭარბად მოხმარება პროცესირებული ანუ დამუშავებული საკვები, ყველა სახის ზეხეულობა, შებოლილი პროდუქტი, ძალიან მაღალ ტემპერატურაზე დამზადებული პროდუქტი. ასევე ჩვენ ვიცით, რომ არსებობს გარკვეული კავშირი D ვიტამინსა და მსხვილი ნაწლავის კიბოს განვითარებას შორის. Რაც შეეხება იმ რის ფაქტორებს, რომლებიც ჩვენზე არ არის დამოკიდებული, უპირველეს ყოვლისა ეს არის ასაკი. კი 60 წლის ზემოთ ჩვენი რისკი მსხვილი ნაწლავის კიბოს განვითარების რა თქმა უნდა იზრდება. Მეორე რისკ ფაქტორი ეს არის გენეტიკური წინასწარ განწყობა. ასევე გარკვეული გენეტიკური სინდრომები, რომლებიც შეჭიდულია მსხვილი ნაწლავის კიბოსთან, როგორიც არის მაგალითად ლინჩის სინდრომი ან მემკვიდრული ადენომატოზური პოლიპოზი. ასევე მსხვილი ნაწლავის ქრონიკული ანთებითი დაავადებები, როგორიც არის კრონის დაავადება და წყლოვანი კოლიტი და შაქრიანი დიაბეტი. Мсхвили ნაწლავის კიბოს მიმდინარეობა დიდად არის დამოკიდებული თავად დაავადების ბუნებაზე. Мсхвили ნაწლავის კიბო არ არის ერთი კონკრეტული დაავადება. Молекулურ დონეზე ის ძალიან მრავალფეროვანია და დაავადების მიმდინარეობაც სწორედ აი ამ მრავალფეროვნებაზეა დამოკიდებული. რაც შეეხება პროგნოზს, პროგნოზი ერთის მხრივ დამოკიდებულია თვითონ დაავადების ბიოლოგიაზე და მეორე მხრივ დამოკიდებულია დაავადების გავრცელებაზე. ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა ძალიან კომპლექსურია. ის მოიცავს ქირურგიულ მკურნალობას,
ასევე მოიცავს სხეულ თერაპიას სწორი ნაწლავის დროს, ასევე მოიცავს ადგილობრივი მკურნალობის ისეთ მეთოდებს, როგორიც არის ტრანსარტერიული ქემოემბოლიზაცია, როგორიც არის რადიოსიხშიროვანი აბლაცია, რადიოტალღოვანი აბლაცია, ასევე სისტემური მკურნალობის მეთოდები, რომელიც მოიცავს ქიმიოთერაპიას, იმუნოთერაპიას და ტარგეტულ თერაპიას. ადრეულ ეტაპზე მკურნალობის ყველაზე საუკეთესო და ყველაზე რადიკალური მეთოდი არის ქირურგიული მკურნალობა. ის შეიძლება ჩატარდეს როგორც ღია წესით, ასევე ლაპარასკოპიური მეთოდით. მთავარი პრინციპი არის მკურნალობის ტაქტიკის შერჩევა მულტიდისციპლინური მიდგომით, სადაც გადაწყვეტილებას მკურნალობის შესახებ იღებს არაერთი ექიმი, არამედ ექიმების მთელი გუნდი, სპეციალისტები, რომლებიც ჩართული არიან კონკრეტული პაციენტის მართვაში. კიბოს კონტროლის საერთაშორისო გაერთიანებამ 2022 წელი გამოაცხადა კიბოსთან ბრძოლის ხარვეზების აღმოფხვრის წელიწადად, რაც იმას გულისხმობს, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ონკოლოგიური სერვისების ხელმისაწვდომობა უნდა იყოს აბსოლუტურად თანაბარი ადამიანების ეკონომიური სტატუსისა, მათი გეოგრაფიული სტატუსისა, ფინანსური შესაძლებლობისა, მათი ეთნიკურობისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს ქვეყანაშიც არაერთი ხარვეზია, რა თქმა უნდა, ონკოლოგიური დაავადების მართვის თვალსაზრისით, და ერთ-ერთი ასეთი მნიშვნელოვანი ხარვეზი არის კოლორექტული კიბოს სკრინინგის პრობლემა. ჩვენს ქვეყანაში მთელი ქვეყნის მასშტაბით ხელმისაწვდომია კოლორექტული კიბოს სკრინინგი. ის არის აბსოლუტურად უფასო, მაგრამ მიმართვიანობა სამწუხაროდ ისევ ძალიან დაბალი გვაქვს. ამიტომ უკიდურესად მნიშვნელოვანია, ხმამი მოეწყინოთ ყველა ადამიანს და მოუწოდოთ მათ 50-დან 70 წლის ასაკში აუცილებლად მიმართონ სკრინინგ ცენტრებს და ჩაიტარონ კვლევა ფარულ სისხლდენაზე. ადრეულ სტადიაზე დაავადების მიმდინარეობა არის აბსოლუტურად ასიმპტომური, მაგრამ ამ ეტაპზე უკვე არის სისხლი განავალში, რომლის შემჩნევა შეუიარაღებელი თვალით შეუძლებელია. ამიტომ სკრინინგის მთავარი ამოცანა აღმოაჩინოს ფარული სისხლი განავალში. თუ სისხლი აღმოჩნდა განავალში, ამ შემთხვევაში იგეგმება უფრო ღრმა გამოკვლევები. კერძოდ ტარდება კოლონოსკოპია. კოლონოსკოპიის დროს ჩვენ ვათვალიერებთ დეტალურად ნაწლავს. აქ შეიძლება აღმოვაჩინოთ სისხლდენის მიზეზი. ეს შეიძლება იყოს უკვე დაწყებული სიმსივნური პროცესი და ამ შემთხვევაში ვაკეთებთ ბიოპსიას შემდგომი მორფოლოგიური კვლევით. ან ეს შეიძლება იყოს პოლიპი მაგალითად, რომლის მოცილება შესაძლებელია უკვე ამავე პროცედურის მსვლელობის დროს, და ეს არის პაციენტისთვის რეალური შანსი თავიდან ავაცილოთ მომავალში ავთვისებიანი სიმსივნე. თუ კოლონოსკოპიის დროს ჩვენ ვერაფერი ვერ ვიპოვეთ, ამ შემთხვევაში შემდგომი კოლონოსკოპია იგეგმება უკვე 10 წლის შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანმა 50 წლის ზემოთ 2 წელიწადში ერთხელ ჩაიტაროს სკრინინგი ფარულ სისხლდენაზე და 10 წელიწადში ერთხელ კოლონოსკოპია. ჩვენ ონკოლოგებს ხშირად გვეკითხებიან, აი როდის გამოიგონებენ წამალს, რომელიც კაცობრიობას დაამარცხებინებს ამ დაავადებას. კოლორექტული კიბოს შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ წამალი არა, მაგრამ მეთოდი, რომელსაც შეუძლია დაამარცხოს ეს დაავადება, უკვე დიდი ხანია გამოგონილია და ხელმისაწვდომია მათ შორის საქართველოში. რა თქმა უნდა, მე ვსაუბრობ სკრინინგზე, რომლის მთავარი მიზანი არის დაავადების აღმოჩენა ძალიან ადრეულ სტადიაზე ან აღმოჩენა კიბოს წინარე დაავადების. ამ დაავადებათა მკურნალობა იმდენად ეფექტურია, რომ პაციენტს ჩვენ ვესაუბრებით სრულ გამოჯანმრთელებაზე.